ტურისტული ნაკადის მოლოდინში განმუხური ანაკლიის საცხოვრებელ ზონაში ადგილობრივ ცხოვრებლებს შეასწავლეს გასაქირავებელი ოთახების საერთაშორისო დაჯავშნის სისტემაში განთავსება. შედეგად ფესტივალის პერიოდში ანაკლიასა და განმუხურში გასაქირავებელი ოთახების დიდი ნაწილი უკვე დაჯავშნილია. ასევე ძირითადად ერთ ღამეზე 50-დან 160 ლარამდე მერყეობს. კვებით და კვების გარეშე საბოლოო ჯამში ოთახების გაქირავების წელს ადგილობრივი მოსახლეობა სერიოზულ მოგებას ნახავს. თამარ, რამდენი დღე არის დაჯავშნილი უკვე? მეუხედავად იმისა, რომ ფესტივალი გრძელდება ერთი თვე, სახლი დაჯავშნილია სადღაც 60-70 დღემდე. და რამდენი გაქირავებს თვითონ? თვითონ ოთახი არის 2-სატოლიანი და ვაქირავებთ 100 ლარად. ასულარი. და რომელი ქვეყნებიდან ყავს სამსონები? ქვეყნები ძირითადად არიან ევროპის ქვეყნებიდან. დიახ, გერმანია, ესტონეთი და ჰოლანდია.